მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. გუშინ 18 თებერვალს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ თანამდებობა დატოვა. როგორც მას საგანგებო გამართულ ბრიფინგზე აღნიშნა, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერის ნიკა მელიას დაკავებასთან დაკავშირებით მან მართველ გუნდთან ერთობლივ აზრს ვერ მიაღწია. თუმცა მანამდე რამდენიმე დღის განმავლობაში თბილისში პარლამენტის შენობის წინ საპროტესტო აქციები მიმდინარეობდა. აქციის მონაწილეები აპროტესტებდნენ ნიკა მელიასთვის სადეპუტატო მანდატის შეჩერების საკითხის განხილვას. ამ აქციაში მონაწილეობდა და მონაწილეობს ევროპული, საქართველოს, ბორჯომის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე ბატონო ბაქაშიძე, რომელიც ასევე არის ბორჯომის საკრებულოს წევრი. მოგესალმებით ბატონო ბაქარ, მადლობა რომ გვერთვებით გადაცემაში. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. დიდესალმებით დას მაყურებელს. ბატონო ბაქარ, გუშინ განაცხადა ყოფილმა პრემიერმა გადადგომის შესახებ და ამ დროს თქვენ ალბათ აქციაზე იმყოფებოდით. ელოდი თუ არა გახარიას ასეთ გადაწყვეტილებას? Rogi Trasvelov, Nagulatarvelov, Kushitel Gaharias Katasquatlevi, Salsahat, Ariaras, Gaharian, Kushitel Ganshadevitrom, Nikamelias, Deputatis Mandatis, Shechereba, Aris Politicurida, Politicura, or Angajire, the Politicuri, Mimatuleba Kondamas, Nikamelis, Melias Takawebas. Რომ ვერ შეთანხმდნენ, ესე იგი, უსასამართლო გადაწყვეტილება და კასი დასაჭირია პოლიციაფოს და გუნჩი მარტო გუნჩი ხილებოდნენ და პრემიერმა ვერ მიაღწია ამ გადაწყვეტილებას, ეს კასი არ დაეჭირა და ასე როგორც თვითონ ამქვა, რომ შეტობიანად ყოფილიყო, მაგას ვერ მიაღწია და გუნდის მეორე მხარე წინააღმდეგი იყო და მეორე ნაწილმა დაჯაბნა, რომელიც წინააღმდეგი იყო, ფაქტიურად აღიარა, რომ ეს ყველაფერი იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება და პოლიტიკური ნიშნით არის და სასამართლო არ არის დამოუკიდებელი. როგორ ფიქრობთ, ამ გადაწყვეტილებით პასუხისმგებლობები აიღო 20 ივნისის ღამის, ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით, რომ ძალიან ბევრი იწერებოდა ამასთან დაკავშირებით, რომ მისი ეს გადადგომა იყო ერთგვარი პასუხისმგებლობის აღება ამ მოვლენებთან დაკავშირებით? ივნისის მოვლენები, რა თქმა უნდა, დარჩება ლაქად. ლაქა არის გახარიას კარიერაში და ცხოვრებაში, ასე ვთქვათ, თვალთხარიათ დარჩება საქართველოს ისტორიაში გახარია 20 ივნისის პერე. ვერ შეცვლის იმ დანაშაულს და იმ ქმედებას, რაც იყო 20 ივნისს, თუმცა ესაც 20 ივნისის გაგრძელებაა და 20 ივნისის ნაწილი არის ნიკა მელიას, ასე ვთქვათ, გაწევა პოლიტიკური ნიშნით. ჩვენ კარგად ვიცით, რომ ნიკა მელია არც თუსაბირებდა და არც არაფერს და მაგ ბრალდებით არის ახლა ეს ამბები გამოწვეული, რაც არის 20 ივნისზე. პასუხისგებლობა აიღოს, ვერ ვიცით, უბრალოდ გაექცა პასუხისგებლობას, რომ გაორმაგებულად და ორჯერ თვალხარია არ ყოფილიყო და შესაძლებელია ისიც იფიქრა, რომ ხალხის თვალში რაღაც ავტორიტეტის დანაშაული გამოასწოროს, რაც 20 ივნისის დანაშაული იყო, მაგრამ 20 ივნისის ქმედებას თუმცა ახალგაზრდების თვალით დათხრას, თუმცა გავრილოვის ჩამოსვლას და პარლამენტის თავმჯდომარის სავარძლიდან სხდომის წაყვანას, ასე ვთქვათ, მაგ დანაშაულს, მაგ იმას ვერ გადაფარავს, ვერ შეცვლის ვერანაირი ქმედებით. და ეს ყველაფერი გამოწვეულია ამ თავრობის, ჩვენი ხელისუფლების უსუსურობით და გაურკვეველი ქმედებებით. ბატონო ბაქარ, თქვენ ხართ ოპოზიციაში და ახსენეთ, რომ მოულოდნელი იყო გახარიას ასეთი გადაწყვეტილება. რამდენად შეცვალა როგორც ოპოზიციის გეგმები, ასევე მართველი პარტიის გეგმები, ვთქვათ, გახარიას გადადგომა? ვიცით, რომ გადადგომიდან რამდენიმე ხნის შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრომ განცხადება გავრცელა, რომ გადაიდო, ასე ვთქვათ, მელიას დაკავების ამბავი. შეცვალა ამ ოპოზიციის და მართველი პარტიის გეგმები მისმა გადადგომამ? ოპოზიციის გეგმები, როგორც ასეთი, არ შეცვლილა, იმიტომ რომ ჩვენ ისე გავართ ნიკა მელიას გვერდში და დავდგებით და დავიცავთ, დროებით შეჩერდა, ასე ვთქვათ, ხო, აღსრულება დაკავების და ქართულ ოცნებაში ამ ქმედებით დასუსტდა, გამოჩნდა ხალხის პოზიციის, გამოჩნდა დღევანდელი ხელისუფლების სახე, რომ კიდევ ვიმეორებ, სასამართლო არის დამოუკიდებელი და ერთი კაცის ჯიბეშია ყველაფერი, გახარიეს ქმედებით კიდევ სულ თავდაყირა დადგა და აგერ ვითომ და
წასული პრემიერი ივანიშვილმა უცებს რაღაცა პრემიერის გადადგომიდან ახლოსაში თავის კადრი, რომელიც მის ხელის ბიჭი არის და რადიკალურად გამოირჩევა ოპოზიციის მიმართ, ღარიბაშვილი წარადგინეს კანდიდატად პრემიერებს. ასე რომ ყველაფერი კანდიდატურაზე კიდე ვისაუბრებთ, წეგან ახსენეთ, რომ თავდაყირა დადგაო. ანუ ამან პოლიტიკური სიტუაცია რეალურად არის ამ როგორც მართულ გუნდში, იგივე ქვეყანაში. ანუ მისი გადადგომა, მისი განცხადებით გადადგა, იმიტომ რომ დასტაბილურებული იყო რაღაცა მდგომარეობა ქვეყანაში. ამან უფრო ხوار გამოიწვია ის, რომ პოლიტიკური ვითარება აირევა. არეულობა, როგორც ასეთი არეულობა არ გამოიწვია და არეულობა არ იქნება, მაგრამ საერთაშორისო ელჩები იქნება თუ ისა, ჩვენ დავინახეთ როგორ ხარდაჭერა ევროკავშირის ქვეყნების ელჩებისგან ნიკა მელიას და ყოველ შემთხვევაში დასავლეთიდან რა თქმა უნდა ამაზე წამოვაწნეხი და იყო რამოდენიმე განცხადებები კონგრესმენებისგანაც და დიპლომატიური კორპუსებიდან, რომ ეს გადაწყვეტილება არის პოლიტიკური და არის ერჩევითი. მეტრო. უკვე მეორე დღეა საუბარია იმაზე, რომ საუბრობენ, რამდენად სწორად მოიქცა გახარია, ყავს მას მომწონებლებიც, ყავს დამწონებლებიც მის გადაწყვეტილებას. მე მინდა ახლა მოვისმინოთ გადაცემაში საზოგადოების აზრი, ახალციხეში გამოკითხულების აზრი და შემდეგ უკვე დაუბრუნდეთ ისევ საუბარს. მან მაინც ერთი კაცი წყვეცდა. მნიშვნელობა რა აქვს მანდ? გახარია იქნება, ღარიბაშვილი იქნება, წულუკიანი. მნიშვნელობა რა აქვს მაგას? თქვენ ცით ვინც არის ეს ერთი კაცი, ხო? ბედნიერი ვარ. და ხარ მაგ გადადგა. ღარიბაშვილი კიდე ჯობდა მაგას. მე მგონია ღარიბაშვილი უფრო პრინციპული პიროვნება ვიდრე გახარია. კარგად მახსოვს, როცა თვითონ პრემიერი იყო მაშინ. ესეთი ჰქონდა განაცხადები, რომ იგრძნობოდა, რომ უფრო რაღაც შემტევი პიროვნება ჩამდა. აი, ძალიან გული დამწყდა, კაი პიროვნება იყო, ძალიან კაი ადამიანია. რა ვიცი, ეგეც კაი ადამიანია. მე მგონია ნორმალური გადაწყვეტილება. რა ვიცი, ის მოგწონდა ჩვენ ყველას ეხმარებოდა გაჭირვებულებს რამესაც. რა ვიცი, ახლა აღარ თავრობა რა სიზავ. ის უნდა ყოფილიყო, მაგრამ რა ვქნა და ახლა აი გადადგა და თვითონ თქვა, რა ვიცი. არ ვერევე მაგას ეგ. ეგ წავა სხვა მოგო. მაინტერესებს თქვენთვის, ბატონო ბაქარი, რამდენად მისაღები იყო პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილება, უკვე ყოფილი პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილება პოსტის დატოვებასთან დაკავშირებით. მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ გახარია უკვე გადამტარიყო 2019 წლის 20 ივნის. როცა შინაგან აუწოდებული გავრილოვის ღამის შემდეგ. უბრალოდ შეიძლება კიდევ გავიმეორებ, რომ ეს გავრილოვის ღამის გაგრძელება და იმის პროცესია დღევანდელი სიტუაციას და გადაწყვეტილებით, ჩემი შეფასებით, ნუ რა თქმა უნდა, სწორი გადაწყვეტილება მიიღო. და თან აღიარა კიდევ ვიმეორებ, ეს ყველაზე მნიშვნელოვანია, მიზეზიც განმარტა მან, რომ ჩემი აზრი იყო, რომ არ დაგვეკავებინა და არ დაეკავებინა ნიკა მელია და ამიტომ აიღო პასუხისგებლობა და გადადგა. ფაქტია, რომ აღიარა მან ეს პროცესები და რაც შეეხება გადადგომას, გახარია გადადგომას, დიდი ხანია გახარია გადასაბუთა უნდა გადამგარი. მაგალითად 12 თებერვლის გახარიას პასუხს თუ გავიხსენებთ მედიასთან, რა თქმა უნდა, მან თქვა, რომ არ საწასვლას არ აპირებ და უკვე ერთი წელია უმიდისო თუ ორი წელია ამაზე საუბარი, თუმცა მე არსად არ მივდივარო. 12 თებერვლი და თებერვლის შემდეგ დაახლოებით 6 დღეში ერთ კვირაში მიიღო გადადგომის გადაწყვეტილება. ხომ არ ფიქრობთ, ეს იყო თავისი გადაწყვეტილება თუ ან საუბარი მიდის იმაზე, რომ ეს არ იყო მისი გადაწყვეტილება და ეს იყო ასევე დავალება, ასე ვთქვათ, ერთგვარი მისთვის? მე ვფიქრობ, რომ დავალება არა, შეიძლება იყოს უპირველეს იყო ისეც, რომ დაპირისპირება იყო შინ საქართველოს ცნებაში გუნში და გამოდიოდა ხმები, ასე ვთქვათ, პლანებოდა პოპაკობახიძის, ახარიას სხვადასხვა ჯგუფი და სათავისოდაც შეიძლება ითქვას, ახლა მე დაზუსტებით არ შევილი ამაზე, შეიძლება ითქვას, რომ ამ გადაწყვეტილებამ დააჩქარა და მის ასე ვთქვათ საშუალება თავის მართლების ხალხის თვალშიც, ასე ვთქვათ, გამოჩენილი როგორც გმირი პრემიერი და ქვეყნისთვის თავდადებული და არასწორ გადაწყვეტილებას გაემიჯნა და გადადგა, შესაძლებელია ესეც ყოფილიყო. უკვე რამდენიმე დღეა აქციაში მონაწილეობთ რუსთაველზე, რამდენიმე ჩემთვის არის ცნობილი სოციალური ქსელებიდან ფოტოები ნახეთ.
მინდა გითხოთ, რა იყო აი ამ აქციის მონაწილეების მთავარი მიზანი? ანუ ეს იყო თქვენი მიზანი გახარიას გადადგომა, თუ იყო თქვენი მოთხოვნა ვადამდელი არჩევნების დანიშვნა? როგორ გქონიათ აი ეს ყველაფერი ახლა რაც მოხდა, თქვათ, გახარ პრემიერ-მინისტრის გადადგომა, ახალი პრემიერ-მინისტრის დანიშვნა, გამოიწვევს დაიწყება თუ არა ლაპარაკი ამ ყველაფრის შემდეგ ვადამდელი არჩევნების დანიშვნაზე? რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა მივიყვანოთ და ვაიცნოთ თავანდელი ხელისუფლება, რომ მიიღოს ეკონომიკური განაწყობილება და ქვეყანა ისედაც შესული ქვეყანა უკვე ჭაობში არ გადაჩეხოს. რა თქმა უნდა, უნდა ჩატარდეს ვადამდელი არჩევნები, როგორც ალსახარ საერთაშორისო პარტნიორები და სხვადასხვა დასავლური წარმომადგენლებიც ღიად გამოხატავენ ამ პოლიტიკურ პროცესებზე თავიანთ აქცენტს. ერთია, რაც ამბობთ, რომ უნდა ჩატარდეს, მეორეა, როგორ წარიმართება მოვლენები. მაგალითად, ღარიბაშვილის დანიშვნა, ხო, ამ პოსტზე დაბრუნება, ასე ვთქვათ, არის თუ არა, ვთქვათ, გზა იმისკენ, რომ შეიძლება გქონდეს, ვთქვათ, ვადამდელი არჩევნები, დაიწყოს მოლაპარაკებები ოპოზიციასა და მართულ ძალას შორის ვადამდელ არჩევნებთან დაკავშირებით. ერთია მოთხოვნა, მეორე შესრულება, ხო? რა თქმა უნდა, შესრულებაცა ისედაც ისევ საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით ოპოზიციის მოლაპარაკებით, რა თქმა უნდა, უნდა მივახციოთ ამ შედეგს. რაც შეეხება ღარიბაშვილის დანიშნას, ღარიბაშვილის დანიშნა ისევ გამოაჩინა, რომ პირდაპირ ბიძინა ივანიშვილის ჩიმის კაცი დასვა პრემიერ-მინისტრად და ბიძინა არსად არ დასვა. ხომ არ გონიათ, რომ იგივე წრეზე მიდივართ? იმიტომ რომ ხშირად საუბრობდნენ, რომ 2013-15 წლებში იყო უკვე ღარიბაშვილი და ახლა იგივე წრეზე დავტრიალდით. და ეს იყო ბიძინა ივანიშვილის მოთხოვნა, რომ წასულიყო გახარია და მოსულიყო, თქვათ, ღარიბაშვილი. რა შედეგს მოგცემს რეალურად? რას გამოიწვევს ეს ყველაფერი? შედეგს არაფერს არ მოგცემს. აგ ღარიბაშვილის მეორე წრეზე დანიშნა, მაგალითად, ის ქართულმა ოცნებმა ფაქტიურად ამოძურა თავი შესაძლებლობები, კადრიც არა შესაბამისი კადრი, რომ ნორმალური პრემიერ-მინისტრის კანდიდატი არ ყავთ, ხო, დანიშნა და მეორე მესამე აბრუნება თავდაცვის და ახლა პრემიერად მოაბრუნეს წასული ღარიბაშვილი, იმიტომ რომ კადრი არ აქვს ფიზიკურად და ქართული ოცნების განსხვავს არც უნდა ველოდოთ, იმიტომ მართლობა მათ არ უარგად დავრო, როგორ გითხრათ? გქონდათ ოპოზიციას მოლოდინი, რომ შესაძლებელი იყო ღარიბაშვილი დაბრუნებულიყო, თუ გქონდათ თქვენი გათვლები, ვინ შეიძლებოდა ამ პოსტზე მოსულიყო და დაენიშნათ? ნუ ეს ისე უცებ სპონტანურად მოხდა, სიმართლე გითხრათ, არც კი ყოფილა მსჯელობა და არც კი ქონია მაგ თემაზე საუბარი. ახლა ჩვენი მთავარი ამოცანა არის და იყო ნიკა მელია და ნიკა მელიას, ასე ვთქვათ, დაცვა. კი ბატონო, როგორ გონიათ, როგორ დაკომპლექტდება ახალი მთავრობა და დაუჭერს თუ არა პარლამენტი მას მხარს? რა თქმა უნდა, ერთპარტიული პარლამენტი არის და დაუჭერენ, რა თქმა უნდა, რასაც რას უნდა ველოდოთ ახალი მთავრობისგან, ახლად დანიშნული მთავრობის წევრებისგან, ბატონო? გვაქვს საიმედო? საიმედო არაფერად გქონდა. უარესად კრიზისი, კორუფცია, მოგეხსენებათ პრემიერ-მინისტრი, ვინც ნიშნება, ვინც იქნება პრემიერ-მინისტრი, ცნობილი კახური კლანი და მის შინაგან საქმეთა მინისტრობის პერიოდშიც და პრემიერ-მინისტრობის პერიოდშიც მისი ცოლის ნათესავები და მე თურმე ცოლის ბიძაშვილი ნათესავი არა და ასე შემდეგ. წავა ნეპოტიზმი, კორუფცია და გაძლიერება რაღაც ერთი ჯგუფის ფინანსური კუთხით. სხვა ქვეყნებში ასეთ ნამდვილად არ იქნება, ნამდვილად ცვლილებები არ იქნება. და რას გეგმავს ოპოზიცია? ანუ გააგრძელებთ გამოსვლებს, ვთქვათ, როსთაველზე, თუ რა იქნება თქვენი შემდეგი ნაბიჯი, თუ აქვს ამაზე ნაფიქრი ოპოზიციას? ნუ რა თქმა უნდა, ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენ საპროტესტო აქციებს. რა თქმა უნდა, პირველ რიგში შეგაიცნო ნიკა მელიას დაცვას ამ სიტუაციიდან. რამდენი დღეა, რაც შეუერთდით ამ აქციებს და ეს ბორჯომის ორგანიზაციიდან მობილიზებულად წახვედით? როგორ მოხდა ამ აქციაზე შეერთება? კი, ჩვენ ახლა ძირითადად
ნაციონალური მოძრაობის ოფისში მივდივართ ხოლმე, სადაც ნიკა მელია იმყოფება, ნიკას დასაცავად. Да, чудо. Да, то, Бордჯომის რაიონული ორგანიზაციიდან ჩვენი კოლექტივი ჩვენ წევრებს შესაძლებელი აქვს მივდივართ ხოლმე. Периодულად. დიდი ხანია გრძელდება ეს აქციები თქვენი მონაწილეობით. ან დიდი ხანია ჩაერთეთ. Ну, ეს საერთო ოპოზიციური აქციები და ოპოზიციები და წარმოება, რა თქმა უნდა, ჩართული ვართ ევროპული საქართველო. და ბორჯომის ორგანიზაციაც, რა თქმა უნდა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, ბატონო ბაქარომ ჩაგვერთეთ და ვისაუბრეთ ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესების შესახებ. მე მსმენელს და მაყურებელს ვეთქვიდამ, ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ბორჯომის ორგანიზაციის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე, ევროპული საქართველოს რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე ბაქარშირაძე, ასევე ბორჯომის საკრებულოს წევრი. მადლობას გიხდით ჩართვისთვის და გემშვიდობებით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს კი მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.